მოგესალმებით, დღეს ფოტო სტუდიაში გვაქვს ძალიან კარგი სიახლე. ეს არის Canon-ის ფოტო პრინტერი Pixma G512, რომელიც ჩვენ მოვიტანეთ სტუდიაში, იმისთვის რომ შეგვძლებოდა უკვე ადგილზე ფოტოების ბეჭდვა და არ მოგწეოდა სხვადასხვა სალონებში სირბილი. მოკლედ გეტყვით ახლა იმის შესახებ, თუ რა კრიტერიუმები ქონდა, როდესაც ამ ფოტო პრინტერს ვარჩევდით. ეს იყო პირველ რიგში უნდა ყოფილიყო ბიუჯეტური. Unda ქონოდა მაღალი ხარისხი ბეჭდვის, რა თქმა უნდა. Unda ყოფილიყო ეკონომიური, მაქსიმალურად დიდი რაოდენობის ფოტოების ბეჭდვა რო შეგძლებოდა. Ასევე unda ყოფილიყო მარტივად მოსავლელი, ასევე Wi-Fi იყო ჩვენთვის მნიშვნელოვანი და ბეჭდვის მაქსიმალური ზომა unda ყოფილიყო A4, იმიტომ რომ უფრო დიდი ფორმატის ფოტოპრინტერები უფრო ძვირიღეს. მართალია Pixma G540 არ არის Canon-ის Pro სერიის ფოტოპრინტერი, აქვს მხოლოდ 6 ფერი, თუმცა ის რაც ჩვენ მოვიძიეთ ამ პრინტერის შესახებ, სავსებით გვაკმაყოფილებს და რეალურად გვაინტერესებს თუ როგორ იმუშავებს ეს ჩვენ სტუდიაში. ასევე ჩვენ ვიყიდეთ Canon-ის ეს პროფესიონალური ფოტოქაღალდი, რომელშიც დევს 20 ცალი 20-25-ზე ზომის ფოტოქაღალდი და გავტესტავთ თუ როგორ დაიბეჭდება ამ 6 ფერიან ფოტოპრინტერზე და ამ ფოტოქაღალზე ჩვენი ფოტოები, ჩვენი სტუდიის ფოტოები და არა მარტო სტუდიის ფოტოები. მომავალში გავაკეთებთ ამ პრინტერის სრულ რევიუს და მოგიყვებით თუ რეალურად რა წარმოადგენს ეს პრინტერი. მანამდე კი მოდი გავაკეთოთ unboxing-ი. დავიწყეთ unboxing-ი. პირველი რაც შეგვხვდა ეს არის კნუკების კაბელი. ასევე ინსტრუქცია და პასპორტი. აქ არის კიდევ როგორც ჩანს საღებავები. ოი, საღებავი 6 ცალი. ეს არის ნუ საბეჭდი თავებია, რაღაც მარცხენა და მარჯვენა. თვითონ პრინტერი, რომელიც არის საკმაოდ მსუბუქი და როგორც ხედავთ, კომპაქტურიცაა. ის გამოიყურება აი ასე. მაშასე ეს არის ჩვენი ფოტოპრინტერი, რომელიც ახლა ხაც გამფუთეთ. ეს არის საღებავები, შავი საღებავი, ნაცრისფერი, წითელი, ვარდისფერი, საიანი, რომელიც ვერ გადავთარგმნე და ასევე ყვითელი. თუ ვინმე შეგიძლიათ გადათარგმნა, გამიხარდება. აქვე არის პრინტერი, რომელშიც ფოტოქაღალდი იდება ზედა მხარეს, ხოლო ნაბეჭდი გამოვა უკვე ქვევიდან. აქვს პატარა მონიტორი შავთეთრი. უკან აქვს ქსელის კაბელის ბუდე, თუ კი მომინდოთ ქსელში შეერთებას. ასევე Wi-Fi-ის მხარდაჭერა აქვს, რაც მნიშვნელოვანი იყო ჩვენთვის. მოდით შიგნით ჩავიხედოთ როგორია. ეს არის Canon-ის ფოტოპრინტერის შიგნეულობა. რეალურად აქ არის ფერადი განყოფილებები, სადაც უნდა ჩავასხათ შესაბამისი ფერი. აქეთ ამ მხარეს არის უკვე ნაცრისფერი და შავი განყოფილებები, სადაც უნდა მოვათავსოთ შესაბამისი ფერი. ასევე აქვე არის მარცხენა და მარჯვენა საბეჭდი თაურის ადგილები, რომელშიც უნდა მოთავსდეს შესაბამისად საბეჭდი თაურა. და ყველაფერი მითითებულია და პრინციპში მე მგონი არაფერი არ უნდა შეგვეშალოს, როდესაც დავიწყებთ ამ პრინტერის გამართვას და ასევე აქვე არის ყველაფერი დახატული თუ როგორ უნდა გავხსნათ და მოვიხმაროთ ეს პრინტერი. პრინციპში ამ ეტაპზე სულ ეს არის, რაც გამფუთვას ეხება. ჩვენ ეხლა უფრო კარგად შევისწავლით ამ პრინტერს, წავიკითხავთ ინსტრუქციას. და შემდეგ უკვე როდესაც გვეცოდინება ამ პრინტერის სრულყოფილად მოხმარება, შემოგთავაზებთ სრულ ვიდეო მიმოხილვას, ასე რომ დაგველოდეთ.